მოგესალმებით, შემომეგობრებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. გამოიწერეთ ტაროს არხი, ვინც ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული. გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩნდა ესეთი ყოველდღიური პროგნოზები ტაროსგან. თქვენ ამ პროგნოზებით იქნებით შეიარაღებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით გაფრთხილებული მოსალოდნელ სიტუაციებთან დაკავშირებით. თქვენთვის გაიშლება უბრალოდ თქვენთვის იმუშავებს დღეს ლენორმანის ორაკული. აი ესეთი მშვიდობიანი, აი ესეთი კარგი ლენორმანის ორაკული. მოდით ნახოთ აბა. რისთვის უნდა იყოთ თქვენ დღეს მზად? რა მოიჩქარის თქვენ ცხოვრებაში? პირად ურთიერთობაში, კარიერაში, ბიზნესში, ჯანმრთელობის მიმართულებით, ადამიანების მხრიდან, ადამიანებთან ურთიერთგაგება როგორი იქნება და დასახული მიზნები, რაც დღევანდელ დღეს გაქვთ ჩაფიქრებული. აბა ნახოთ. სწრაფი პასუხი ლენორმანისგან, ზოგადად როგორ ხედავს დღევანდელ დღეს? დღეს არის სამშაბათი. დღევანდელ დღეს, სამშაბათ დღეს, როგორ ხედავს ლენორმანი თქვენს ცხოვრებაში, თქვენთან მიმართებაში? როგორ ხედავს? აბა ვნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე. შეიძლება ისეთ ინფორმაცია გაიგოთ, ისეთ ინფორმაცია წამოვიდეს, რომელიც პირდაპირ რეზონირდება თქვენთან, თქვენს არსებულ სიტუაციასთან. აქვე ვიმეორებ, რომ გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ყველაზე შესრულდება და ყველას მიესადაგება ეს ინფორმაცია, რამდენადაც ეს არის საჯარო გაშლა შემოკარგებო და თქვენ თვითონ მიხვდებით, რომ აი ვისთანაც ახლოს იქნება, ვის სიტუაციასთანაც ახლოს იქნება ეს ინფორმაცია, აი მასზე რეზონირდება. მე მგონას, რომ ყველაფერი კარგი გავიგოთ დღეს, აი ამ ლენორმანისგან. ნახოთ აბა, ნახეთ, აი ეს რომ დავასრულე ეს სიტყვები, ყველაფერი კარგი გავიგოთ, თქო, აი ნახეთ ესეთი არკანი დაჭდა ქვემოთ, დასტის ქვემოთ. ახალი ამბავი მოიჩქარის თქვენგან, ახალი. ნახოთ აბა, როგორი ამბავი იქნება ეს? როგორი რა ამბავი იქნება? რა ინფორმაცია იქნება? ნახოთ აბა. სწრაფი პასუხი დღის პროგნოზზე. ზოგადად როგორ ხედავს ლენორმანი დღევანდელ დღეს? შვენიერია, ბედნიერად გრძნობ თავს, სიხარული, კარგად ყოფნა, პოზიტივი, რაც თავარია. დღევანდელი დღე იქნება პოზიტივის შემცველი თავიდან ბოლომდე. ნახოთ აბა, გამაგზოთ საუბარი. ზოგადად ესე ხედავს დღევანდელ დღეს თქვენ ცხოვრებაში ლენორმანის ორაკული. განვაგრძოთ. პირადი საკითხები ნახოთ აბა, როგორ ხედავს ორაკული თქვენს პირად ურთიერთობას სამშაბათი დღის გადასახედიდან, სამშაბათი დღისთვის, სამშაბათი დღის მონაცემებით. როგორ ხედავს თქვენს პირად ცხოვრებას, პირად ურთიერთობებს, ჩაფიქრებულ პიროვნებასთან? როგორ ხედავს? აი ნახეთ, ასე ხედავს. ბედნიერად თქვენ კმაყოფილი ხართ ამ ურთიერთობის, კმაყოფილი ხართ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ. ყვავილების თაიგული, რომელიც ქოთანშია, მალე ჭკნება. მოდით პირდაპირ მნიშვნელობით ნუ გავიგებთ, მაგრამ ზოგადად ინფორმაცია ამ არკანზე აი ასეთია: ბედნიერი, მაგრამ არასტაბილური, დროებითი. ნახოთ. განვითარების პერსპექტივა. თუმცა ეს ხო საჯარო გაშლა და მოდით თავშევიკავებ, იმიტომ რომ ისეთი მეორე არკანი ისეთი ამოვიდა, რომელიც კიდევ ითხოვს განვრცობას, კიდევ ითხოვს არკანების ამოღებას და ეს დიდ დროს წაგვართმევს. ეს უკვე პერსონალური გაშლის თემა გამოდის მაშინ.
და დღეს ჩვენ ახლა ვშლით დღის პროგნოზი მინდა მოგაწოდოთ პირად ურთიერთობაში ამოვიდა მშვენიერი ბედნიერი ურთიერთობა. ახლა ესე ხედავს ორაკული. შემდეგ კარიერა, ბიზნესი, ფინანსები. როგორ ხედავს? სამშაბათი დღის მონაცემებით თქვენს კარიერას, თქვენს ბიზნესს რაღაც ინფორმაციას ელოდებით, რაღაც კარგამბავს ელოდებით კარიერასთან, ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით. აი ნახეთ, ლაპარაკი გაქვთ თქვენს ბიზნესზე, თქვენს წამოწყებულ საქმიანობაზე. ცოტა უკმაყოფილო ხართ, უკმაყოფილო საუბარია. და ეცით რა, არ კიდევ სხვა ადამიანებთან ერთად საუბრობთ და არჩევთ აი ამ საქმეს, თქვენს ფინანსებს, თქვენს კარიერას, თქვენს ბიზნესს. თუ როგორ წარმართოთ უკეთესად, როგორ იყოთ უკეთესად. აი ასე ხედავს დღევანდელი დღის გადასახედიდან ორაკული თქვენს ბიზნესს, თქვენს კარიერას. ახლა ჯანმრთელობა ვნახოთ. ჯანმრთელობა ვნახოთ, აბა. ვისაც აქვს ჯანმრთელობის პრობლემა, ვინც მკურნალობს, დანიშნული აქვს რაღაცა სამკურნალო კურსი, რა შედეგს გამოიღებს, მოდით ვნახოთ, აბა, ეს ყველაფერი გამოჯანმრთელების თემა. როგორ ხედავს გამოჯანმრთელების თემას დღევანდელი დღის გადასახედიდან ორაკული? როგორ ხედავს? აქაც გაქვთ საუბრები, თუ როგორ იქნებით, რანაირად იქნებით, ვნახოთ, აბა. მეორე არკანსაც ამოვიღებ, ისე რომ თქვენ არ გაჩვენებთ, რომ არ დაპროგრამდეთ. ჯერ პირველ რიგში მე გავიგებ, მე დავინახავ და შემდეგ გეტყვით თქვენ. ჯანმრთელობა, აი, ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ნახეთ, შვიდობა, რა თქმა უნდა, გამოჯანმრთელება ჩემოკარგებო, თუმცა ღელვა გაქვთ. ღელვა გაქვთ ამასთან დაკავშირებით, მაგრამ გამოჯანმრთელება, ცით ახლობლების დახმარებით, ადამიანების თანადგომით გამოჯანმრთელება ჩანს ძალიან კარგი და მშვიდობიანი და ბედნიერად გწნობთ თავს. ეხლა იცით რა მაინტერესებს? მოდით ეხლა სოციუმში, ადამიანებთან ურთიერთობაში, როგორი დღე იქნება თქვენთან მიმართებაში? ადამიანები როგორ იქნებიან თქვენთან მიმართებაში? ოჯახის წევრები თუნდაც, თუნდაც სამსახურში, კოლექტივში, პარტნიორებთან დამოკიდებულება როგორი იქნება? ეს ურთიერთგაგება აუცილებელია ყოველდღიურ ცხოვრებაში. ადამიანებთან ურთიერთგაგება. ნახოთ, აბა, როგორ ხედავს. შვენიერი, კარგი, მშვიდობიანი. იცით, ურთიერთგაგება გაქვთ ისეთი, რომელიც ხელს გიწყობთ თქვენ რაღაც წარმატებაში, იცით? შეიძლება თქვენშია ეს, აი ეს პოზიტიურობა. ანუ ისეთ ხალხში გიწევთ ურთიერთობა, საიდანაც მოდის პოზიტივი, გესმით? ხელშეწყობა გაქვთ თქვენ ადამიანების მხრიდან, ისეთ ხალხში ტრიალებთ. უფრო ბიზნესთან დაკავშირებით, კარიერასთან დაკავშირებით ადამიანების თანადგომა ჩანს ვენი მისამართით. მოდით აბა ვკითხოთ ახლა, აი ეს ჩაფიქრებული სიტუაცია, რასაც დღევანდელ დღეს გეგმავთ. ეს იქნება დიალოგი პარტნიორებთან, ოჯახის წევრებთან, აი რაღაც დაგეგმავს ადამიანი და მოდი აი სამშაბათი დღე გათენდება და მე ამას ეს უნდა ვუთხრა. აი ეს უნდა, ამაზე უნდა დავილაპარაკო. აი ეს უნდა გაირკვეს. მოდით ვნახოთ, აბა, როგორ ხედავს ორაკული აი ამ საკითხების გარკვევას სამშაბათ დღეს, დღევანდელ დღეს. როგორ ხედავს? ვიდეო აქტუალური იქნება ყველა სამშაბათ დღეს, როცა მნახველი ნახავს მას. ეს ერთი თვის მერე იქნება თუ ერთი წლის მერე, ამას მნიშვნელობა არ აქვს. სანამ ჩვენი არხი იქნება, ვიდეო ყოველთვის აქტუალური იქნება. არა მარტო ეს ვიდეო, არამედ დანარჩენი ვიდეოებიც. ესე იგი, ჩაფიქრებული სიტუაცია რა შედეგს გამოიღებს და თქვენ როგორ იქნებით აი ამ სიტუაციასთან მიმართებაში, ვნახოთ, აბა. ჩაფიქრებული სიტუაცია ვიღებ მარტო მე. ჩაფიქრებული სიტუაცია, თქვენ რასაც გეგმავთ დღევანდელ დღეს,
თქვენ რასაც გეგმავთ, ხო? Minda gitkhrat rom kidav gimeurebt rom es qvelaze ar gavtseldeba. Tkven titon mikhvdebit vizedats vambob. Tkven ragatsas apirebt rom dges daasrulot. Es ar vitsi me ragatsa urtiertoba ikneba, sakmianoba ikneba tu rats ikneba, ragatsis daasrulebas apirebt dges. Zalian ise khistat gadaqvetili gakvt. Aba vnakhot რამდენად სარგებელს მოგიტან თქვენ, მოდით ამას გავურევ, ამას ისე დასტანზე ხელახლა დავსვავ აი შეკითხვას, რამდენად მოგიტან თქვენ სარგებელს აი ეს გადაწყვეტილება, აი ეს თქვენი გადაწყვეტილება, თქვენ ხართ აი ასე განწყობილი, რომ დღეს რასაც გეგმავთ, უნდა დაასრულოთ, წერტილი უნდა დაუსვათ. მოდით ვნახოთ აბა რამდენად სწორია თქვენი გადაწყვეტილების სისწორეს, როგორ ხედავს ორაკული. მოდით აი ასე დავსვათ, ესე კონკრეტულად და გარკვევით. თქვენი გადაწყვეტილების სისწორეს, როგორ ხედავს ლენორმანის ორაკული დღევანდელი დღის, აი გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. თქვენი გადაწყვეტილების სისწორეს, როგორ ხედავს ლენორმანი. სხვადასხვაგვარად აქ ამოვიდა ისეთი არგანი ამ გადაწყვეტილებით, სანამ თქვენ აი ამ რაღაცას განახორციელებდეთ, ხო, აი ხისტად ძალიან გათვალეთ ყველანაირად, ეს არ იყოს თქვენთვის ძალიან მტკივნეული დანაკარგი. ხომ გესმით? იმიტომ რომ აქ ამოვიდა ისეთი არგანი, დანაკარგია რაღაც მტკივნეული, რომელსაც შემდეგ კიდევ უფრო იგრძნობთ. ამიტომ ძალიან გთხოვთ წინასწარ გათვალოთ, ხო? გათვალოთ წალფეშა დინებები, რა შეიძლება მოყვეს ამას და უნდა გიღირდეთ უბრალოდ, გესმით? უნდა გიღირდეთ აი ეს ნაბიჯი თქვენ. ასე რომ გისურვებთ ჩემო კარგო, წარმატებას, ბედნიერებას, ბედნიერი დღე ქონოდეთ. ჯანმრთელობას გისურვებთ, აი ასეთი იყო დღევანდელი პროგნოზი ლენორმანის ორაკულისგან. ლენორმანის ორაკულისგან, აი ესეთი ჯამრთელი, აი ესეთი მტკიცე და ესეთი მიზანდასახული ყოფილიყავით თქვენ, თქვენს გადაწყვეტილებებში და სწორი გადაწყვეტილებები მიგიღოთ. მინდა გისურვოთ ჯამრთელობა, ბედნიერება და აქვე შეგახსენებთ, ვისაც მოესურვება პერსონალურად ტაროს გაშლა, მათვის შეგახსენებთ ტელეფონის ნომერს 599 577 343. ვიმეორებ ნომერს 599 577 343 და მირეკეთ დამი მესიჯეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში. თქვენთვის გაიშლება პერსონალურად ტაროს კარტი, თქვენ დასვათ შეკითხვებს, და სქემის მიხედვით გაიშლება ტაროს კარტი თქვენთვის. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული და ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იქნებით შეიარაღებული აი ამ სასარგებლო ინფორმაციით და რომ თქვენ ასე გვეხმარება. მინდა გისურვოთ კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა, ბედნიერება და წარმატებულ დღეს გისურვებთ. ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრაზე.